მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში გაგაცნობთ 10 გავრცელებულ მითს ადამიანის სხეულის შესახებ, რომლებიც სიმართლეს არ შეესაბამება. სანამ დავიწყებთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და არ გამოტოვოთ ჩვენი არც ერთი ახალი ვიდეო. ადამიანები ტვინის მხოლოდ 10% იყენებენ. ტვინი, რომელიც საშუალოდ კილოგრამსა და 400 გრამს იწონის, 100 მილიარდი ნეირონისგან და კვადრილიონის სინაფსისგან შედგება. მითი იმის შესახებ, რომ ადამიანები ტვინის მხოლოდ 10% იყენებენ, 1800-იანი წლების ბოლოს გავრცელდა. როდესაც ფსიქოლოგმა ბორის სიდისმა საკუთარ ვუნდერკინდშვილზე, უილიამ სიდისზე დაყრდნობით განაცხადა, რომ სურვილის შემთხვევაში ყველა შეძლო ასეთი ინტელექტის განვითარება. მას შემდეგ თითქმის 150 წელი გავიდა და სიდისის მოსაზრება არაერთი სამეცნიერო კვლევით გაბატონდა. გადაყლაპული საღეჭირეზნი 7 წლის განმავლობაში რჩება კუჩში. ბავშვობაში ბევრ თქვენგანს ექნება გაგონილი, რომ გადაყლაპული საღეჭირეზნი 7 წლის განმავლობაში ან სულაც სამუდამოდ რჩება კუჩში და შესაძლოა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები გამოიწვიოს. ზუსტად არავინ იცის, საიდან წარმოიშვა ეს მითი, მაგრამ ის სინამდვილეს მხოლოდ ნაწილობრივ შეესაბამება. კუჩში მოხვედრილი საღეჭირეზნი ნაწილობრივ იშლება, კუჩი შაქარსა და სხვა საკვებ ნივთიერებებს ინელებს და რჩება მხოლოდ ეგრეთ წოდებული ელასტომერი, რომელიც საკვებთან ერთად მალევე გამოიდევნება ორგანიზმიდან. შოკოლადი გამონაყარს იწვევს. ბევრ თქვენგანს გაუგია, რომ შოკოლადის ჭამა პირდაპირ კავშირშია კანზე გაჩენილ გამონაყართან. საბედნიეროდ ეს მითი სიმართლეს არ შეესაბამება. კანის გაღიზიანებას არა შოკოლადი, არამედ შოკოლადის ზოგიერთ სახეობაში არსებული ჭარბი ცხიმი და ზედმეტი შაქარი იწვევს, რომელიც ორგანიზმში სებუმის გამოყოფას, კანის ცხიმიანობის გაზრდასა და ფორების ჩაკეტვას იწვევს. მოკლედ, გამონაყარზე პასუხისმგებელი ბევრი სხვადასხვა ფაქტორია და არა კონკრეტულად შოკოლადი ან სხვა ერთი ტიპის საჭმელი. სტაფილოს ჭამა მხედველობას აუმჯობესებს. მითი იმის შესახებ, რომ სტაფილოს ჭარბი დოზით მიღება მხედველობაზე დადებითად მოქმედებს, მეორე მსოფლიო ომის დროინდელი პროპაგანდის დამსახურებაა. ბრიტანეთის ინფორმაციის სამინისტრომ გააცხადა ინფორმაცია, რომ ბრიტანელი მფრინავები დიდი რაოდენობით სტაფილოს ჭამდნენ და ამის გამო ახერხებდნენ სიმნელეში გერმანულ თვითმფრინავებზე უკეთ მანევრირებას და დაბომბვას. სინამდვილეში ეს ყველაფერი ახალი ბრიტანული სარადარო სისტემის დამსახურება იყო, რომლის არსებობასაც ისინი საიდუმლოდ ინახავდნენ. ადამიანებს ხუთი გრძნობა აქვს. ბევრ სკოლაში ჯერ კიდევ ისწავლება არისტოტელეს მიერ გამოთქმული მოსაზრება იმის შესახებ, რომ ადამიანებს ხუთი გრძნობა გააჩნიათ: მხედველობა, სმენა, ყნოსვა, შეხება და გემო. სინამდვილეში გრძნობების რაოდენობა ბევრად უფრო მეტია. ზოგადად გრძნობა შემდეგნაირად შეგვიძლია განმარტოთ: ორგანიზმის სენსორული რეაქცია გარეგან გამაღიზიანებლებზე. შესაბამისად, შეხება სხვადასხვა გრძნობებად შეგვიძლია დავშალოთ, მაგალითად ტემპერატურის შეგრძნება, წნევა, ტკივილი და ასე შემდეგ. დღესდღეობით 33-მდე სხვადასხვა გრძნობის კლასიფიკაციაა მომხდარი, მათ შორის სისხლის წნევა და წონასწორობა. ენის მოხრა გენეტიკური ნიჭია. შეიძლება ბიოლოგიის მასწავლებელს გაკვეთილზე უთქვამს, რომ ენის მოხრა გენეტიკურად გადაცემადი ნიჭია და მისი სწავლა მხოლოდ იმ შემთხვევაში შეგვიძლია, თუ კი რომელიმე მშობელს შეძლო იმავის გაკეთება. მითის გავრცელება 1940-იან წლებში მოღვაწე გენეტიკოს ალფრედ სტურტერმანს მიეწერება. მისი კვლევა მალევე გაგვათილდა, რადგან აღმოაჩინეს უამრავი იდენტური ტყუპი, რომელთაგანაც მხოლოდ ერთ-ერთ შეძლო ენის რკალურად მოხრა. შეცდომა თავად სტურტერმანს აღიარა, თუმცა მისი მცდარი მოსაზრება დღემდე ისწავლება ზოგიერთ სკოლაში.
კინოში ყველაზე მეტ სიტყვას თავი კარგავს. ჩვენს სიაში მყოფი თავთან დაკავშირებული მორიგინიტი სათავეს 1950-იან წლებში ჩატარებული ექსპერიმენტიდან იღებს, რომლის ფარგლებშიც ის ობიექტები კინოში დააყენეს და აღმოაჩინეს, რომ სხეულმა სიტყვას ყველაზე დიდი ნაწილი თავის საშუალებით დაკარგა. ექსპერიმენტის პრობლემა იმაში მდგომარეობდა, რომ საცდელი ობიექტები თბილ პალტოებში და თბილ შარვლებში იყვნენ შეფუთულები და სხეულის ერთადერთი შიშველი ნაწილი მათი თავები იყო. მოგვიანებით ჩატარებულმა ექსპერიმენტებმა დაადგინა, რომ სიტყვას მხოლოდ 7% იკარგება თავის მეშვეობით. მადა ფრჩხილების სიკვდილის შემდეგაც იზრდება. ამ არასასიამოვნო მითის შესახებ ალბათ ყველას მენია. იდეა იმაში მდგომარეობს, რომ სხეულში მყოფი კერატინი გარდაცვალებიდან კვირების განმავლობაში კვლავ განაგრძობს ზრდას, რაც თავის მხრივ რქოვანი ნაწილების, ანუ თმისა და ფრჩხილების დაგრძელებას იწვევს. სინამდვილეში გარდაცვლილი სხეული უბრალოდ სითხეს კარგავს და გამოშრობის პროცესს იწყებს, რაც თავის მხრივ კანის დანაოჭებას და შეკუმშვას იწვევს, რაც ფრჩხილებისა და თმის ზრდის ილუზიას ქმნის. თითების ტკაცუნი ართრიტს იწვევს. ართრიტი სახსრების 100-ზე მეტი სხვადასხვა დაავადების საერთო სახელია, რომელიც საკმაოდ გავრცელებულია და მილიონობით ადამიანს აწუხებს. ექიმები ყველას ურჩევენ ართრიტთან დაკავშირებული აქტივობებისგან თავის შეკავებას და ხშირად ერთ-ერთ ასეთ აქტივობად თითების დატკაცუნებას მოიხსენიებენ. ჰარვარდში ჩატარებული კვლევის შედეგები თითების ტკაცუნი და ართრიტი ერთმანეთთან არაფერ კავშირში არაა და მითის მიზანი სავარაუდოდ უბრალოდ ბავშვების დაშინება იყო მაუნიჩვევის თავიდან ასარიდებლად. გაპარსვა წვერისა და თმის გახშირებას იწვევს. ყველას მენია იმ მითის შესახებ, რომ წვერის ან თმის გაპარსვა უფრო ხშირი და მუქი თმის ამოსვლას იწვევს. აღნიშნული მითის სიცრუე ჯერ კიდევ მრავალი წლის წინ დაამტკიცეს. 1928 წელს ჩატარებული კვლევის ფარგლებში თმის ერთნაირი ტიპის მქონე მამაკაცები ერთი და იმავე სიხშირით ერთსა და იმავე საპარსი საშუალებებით იპარსავდნენ წვერს. თმის გაპარსვისას რჩება კუნძის მაგვარი მსხვილი ძირი, რომელიც უფრო სქელია, ვიდრე მისი წვეტი და შესაბამისად უფრო ადვილი დასანახიცაა. თმის სიხშირე მხოლოდ გენეტიკასა და ჰორმონალურ ცვლილებებზეა დამოკიდებული. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ გიგსურთ მსგავსი ვიდეოების რეგულარულად ყურება, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი და დალაიკეთ ვიდეო. ხოლო კომენტარებში მომდევნო ვიდეოს თემა შემოგთავაზეთ. დროებით.